მოგესალმებით ყველას მეგობრებო, დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ფლეშის მეექვსე სეზონის პირველ ეპიზოდზე. მოდი დავიწყოთ. Maybe this is the reason I was given powers. To save everyone. We've got to stop you from vanishing. We've changed the future before, we can change it again. The Barry I know would never stop running. He would find another way to fight. So what do we do first? Welcome to a world where anything can and probably will happen. All of our lives are going to be on the line. Welcome to Earth One. My name is Cisco Ramon. Oh, great. Another angry one. You want to tell me why the hell you were time traveling to begin with? I needed to see this crisis for myself. Seeing he will answer the call. I don't understand you, Barry. You march towards death without fear. Where is it you get your strength? People I love. Where is Barry? Suit's finished. Your emblem, our badges, they're symbols of the strength that we're charged with. When we hear the call of duty, we're willing to make that sacrifice. Oh my God. We just ran out of time. We can't stop what's coming. I have to prepare the team for this crisis. დასაწყისში ვნახეთ ისევ ნორას მესიჯი, რაც რა თქმა უნდა მიგვანიშნებს იმას, რომ მეხუთე სეზონი დამთავრდა და დაიწყო მეექვსე სეზონი, სადაც ნორას ნაკლებად ახსენებენ ტელესერიალში, მხოლოდ მოგონების მხრივ. მოკლედ დასაწყისში ბოლოჯერ ვიხილეთ ნორას მესიჯი, რადგან დროის ხაზი ისევ აირევა და ნორას მესიჯი განადგურდება. მაგრამ ეპიზოდის ბოლოში ვიგებთ, რომ ეს ყველაფერი მონიტორმა გააკეთა, რადგან ბარი ალენისათვის ყველანაირი მომავლის იმედები ჩაეხშო. დაიმახსოვრეთ მეგობრებო, დროის ხაზი ისევ შეიცვალა და თითქოს გასწორდა, მაგრამ ნორას დროის ხაზი განადგურდა, რადგან ფლეშის გუნდმა გაანადგურა ციკადა და მისი დაგერი, რის გამოც მომავლის ნორასაც აღარ ჰქონდა მიზეზი, რომ ჩამოსულიყო წარსულში. მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ნორა სამუდამოდ გაუჩინარდა. ის უბრალოდ შეიცვალა. შეიცვალა მისი ბედი და მომავალში სულ სხვანაირ პიროვნებად მოგვევლინება. ნორას მესიჯით არ განადგურდებოდა რო არა მონიტორი, რადგან ნორას მომავლის ტექნოლოგია იყო დაცული დროის ცვლილებების და ამ ცვლილებების მიერ გამოწვეული შედეგებისგან. დამერწმუნეთ მეგობრებო, რომ მეც თქვენსავით მაინტერესებს, თუ როგორ და რამდენად შეიცვალა ნორა ალენის მომავალი და თუ სად და როდის ვიხილავთ მას ტელესერიალში. ჩემი აზრით, ის ან სეზონის ბოლოში გამოჩნდება, ან საერთოდ მეშვიდე სეზონში, თუ რა თქმა უნდა ჰქონდა ტელესერიალს კიდევ ერთი სეზონი. მაგრამ ნორას შესახებ ასე ხუთ ეპიზოდში ერთხელ მაინც იქნება რაიმე სახის ისთერეგი, რომ არავის დაავიწყდეს თუ რამდენად მნიშვნელოვანია მისი არსებობა. იმედი ვიქონიოთ, რომ მის ძმა დონ ალენსაც ვიხილავთ უახლოეს მომავალში. ეხლა კიდევ ვისაუბრო ჩვენს განსაკუთრებულ ბოტმოქმედზე, ანუ გოდსპიდზე. დიახ მეგობრებო, 4 თვის განმავლობაში ასეთი სახის გოდსპიდები ნელ-ნელა შემოდიოდნენ არსაიდან ცენტრალ სიტიში და დაქროდნენ ქუჩებში, როგორც ციკომ თქვა ის მომავლიდან არისო, რაც ჩვენ ისედაც ვიცოდით, რადგან მეხუთე სეზონში ვიხილეთ ნორას მომავალი, სადაც გვაჩვენეს ნამდვილი გოდსპიდი, ანუ ავგუსტ ჰარტი. მაგრამ ციკომ ამ სიტყვებით ის უფრო იგულისხმა, რომ ეს გოდსპიდის არმიები არიან მომავლიდან გამოგზავნილები ვიღაცის მიერო, რაღაც გარკვეული მიზეზით. ასაც მომავალ ეპიზოდებში გავიგებთ. Ну, რა თქმა უნდა, ეს არ იყო ნამდვილი გოდსპიდი, რადგან მას ბარი ძალიან ადვილად ჩახევს და დაამარცხებს კიდევაც სულ უპრობლემოდ. ეს გოდსპიდი არც ადამიანია და არც მეტაადამიანი, ეს უფრო მექანიკური ქმნილებაა, რაც მომავლიდან მოდის რაღაც მიზეზით. და როგორც გავიგეთ, კიდევ 4 გოდსპიდი ყავთ დაჭერილი ამ 4 თვის განმავლობაში. ჯერ არ ვიცი თუ რატომ და საიდან მოდიან ეს გოდსპიდები, მაგრამ არის პატარა შანსი, რომ ამ ყველაფერთან დაკავშირებული იყოს ბლადვორთი. ანუ მეექვსე სეზონის მთავარი ბოლტმოქმედი. ის მართალია მხოლოდ ნახევარ სეზონამდე იქნება მთავარი ბოლტმოქმედი და მერე მას ვინმე სხვა ჩაანაცვლებს, ან წითელი სიკვდილი, ან ავგუსტ ჰარტი, მაგრამ მაინც არის შანსი, რომ მას ჰქონდეს კავშირი ამ ყველაფერთან და რაღაც მხრივ იწვევდეს ამ ყველაფერს. წითელი სიკვდილი ალბათ გამოჩნდება მეექვსე სეზონში, რადგან მომავალში მასზე იტყვიან, რომ უძლიერესი ბოლტმოქმედი იყო და ბევრი ადამიანი მოკლაო. ის გამოც ისიც ზუმის საპირისპირო ფლეშის სავიტარის და დიდი ალბათობით გოდსპიდის შემდეგ ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი და ძნელდასამარცხებელი ჩქაროსანი იქნება, ვინც გაუმკლავდება ფლეშს. არ ვიცით ბრუს უეინი გამოჩნდება თუ არა ფლეშის ტელესერიალში, მაგრამ უფრო მეტად ფიქრობთ, რომ ის სხვა სამყაროდან გადმოვა, სადაც უკვე ეს უბედურება მოხდა და ბრუსი და ბარი ალენი ერთმანეთს შეერწყმებიან და გახდებიან წითელი სიკვდილი. ისევ ვიხილეთ რალფ დიბნი, ვინც მეექვსე სეზონშიც გააგრძელებს მოღვაწეობას. როგორც გავიგეთ მეხუთე სეზონის ბოლოს, ის წავიდა შემოილის თელ სოფლიოს, რადგან ის განიხილავდა რაღაც ამბავს, სახელად დერბოუნს, ვინც არის ნამდვილეში სუ დერბოუნი, ვინც კომიქსებში რალფის ცოლია, და ალბათ მალე ვიხილავთ ამ პერსონაჟს ტელესერიალში. ციკო ისევ აშენებს ამ სურიბროს, ანუ ამ ტექნოლოგიას, რაც დაეხმარება ბარის დროის ერთეულების ნახვაში. ჩათვალეთ, რომ ეს მოწყობილობა იქნება მარველის დროის ქვასავით,
მაგრამ მათ მხოლოდ ნახვა შეეძლება დროის ერთეულების და ალბათ შეცვლა მხოლოდ ფლეშ შეეძლება დროის სკროლში შესვლით. ასევე ვიხილეთ ბლადვორკი, ვინც თავიდან რა თქმა უნდა ჩვეულებრივი მეცნიერი გვეგონა. მისი სახელია რემზი რუსო, ვინც ცდილობს სიკვდილის საწინააღმდეგო წამალის გამოგონებას, რითიც სამუდამოდ იცხოვრებს ადამიანი. ამისათვის მას სჭირდება დიდი რაოდენობით შავი მატერია, რის მოპოვებასაც ის აპირებს სტარ ლაბორატორიით, რადგან გაიგებს, რომ ისინი ფლეშს ეხმარებიან ბოლტი მეტაადამიანების დამარცხებაში. ეს წამალი მისი აზრით მართლა იმოქმედებს, მაგრამ როგორც ყველანი მიხვდით, ეს წამალი უბრალოდ ყველას მეტაადამიანად გადააქცევს და ალბათ არანაირ უკვდავ ძალებს არ შესცენს. ასევე ვიხილეთ ჩესტერ პი რანკიც, ვინ შექმნის შავხელს მექანიკურად, მაგრამ კომიქსებში მას მხოლოდ ჭიის ხველების შექმნა შეეძლო და მათი საშუალებით გადაადგილება. ის რაღაცნაირად დაუკავშირდება შავხელს, ალბათ შეხებით, და მისი ტვინიც ნახევარი გახდება შავი ხვრელი, რაც იმით აისახება, რომ შავი ხვრელი მხოლოდ იმ ადგილებში ჩდებოდა, სადაც ჩესტერს უყვარდა ოფნა, მაგალითად ჯიტერსი. მაგრამ რა თქმა უნდა, ეპიზოდის ბოლოში მას შეერთებენ ისევ თავის სხეულთან სრულყოფილად და შავი ხვრელიც გაუჩინარდება. მაგრამ ის ალბათ დაბრუნდება და ისევ გააგრძელებს შავი ხვრელის და სხვადასხვა პორტალების შექმნას, რადგან მას ისევ დარჩება ძალები, რაც მის თვალებზე აისახება. ნახეთ ისევ Killer Frosty, ვისაც ისევ აქვს პრობლემები. ნახეთ უკეთესად ფლეშის ახალი კოსტუმი. ვიხილეთ ფლეში, ვინ შევა ამ შავ ხვრელში და არაფერი მოუვა, რადგან ის დაცულია დროის ხვრელის მიერ. და მართლაც ეპიკურად შევა, რადგან ვიხილოთ ფლეშ გორდონის მუსიკას, რაც ამასთანავე ისთერეგია. ეს კიდევ მისი ახალი შესაძლებლობა, ანუ თავის დაცვა კოსმიური ძალებისგან დროის ხვრელის მეშვეობით. ეპიზოდის ბოლოში ვნახეთ ბლადვორკი, ვინც გამოიყენებს შავ მატერიას, რითიც ის შექმნის ვითომ სიკვდილის წამალს, ან და სიკვდილის საწინააღმდეგო წამალს, და თავის თავზე ჩაატარებს ექსპერიმენტს, როგორც იდიოტი. ეს წამალი თითქოს იმოქმედებს მასზე, მაგრამ არის დიდი შანსი, რომ ის გახდება მეტაადამიანი. კომიქსებში კი ის ძალიან უცნაური მეტაადამიანი იყო, უცნაური გარეგნობით. მას შეუძლია სისხლის მანიპულირება, არა მარტო საკუთარი, არამედ სხვისი სისხლის კონტროლიც. ვიხილეთ ნორას ჟაკეტიც, რაც ბარიმ შავხელში იპოვა და დროის ოთახში მოათავსა, მის მოსაგონებლად, რაც მართლაც რომ გულისამაჩუყებელი მომენტი იყო. და ამასთანავე ვნახეთ მონიტორი დროის ოთახში, ვინც ბარის ეტყვის, რომ ის უნდა მოკვდეს სამყაროს გადარჩენის სანაცვლოდ, რაც მართლაც უცნაურია. რატომ უნდა მოკვდეს ბარი? დავიჯეროთ, რომ ოლივერის გარდა ბარიც მოკვდება? შემდეგი ეპიზოდის სახელი არის The Flash of the Lightning, ანუ ფლეშის მეხი. შემდეგ ეპიზოდში კი ბარი გადავა მომავალში, ამ დაპირისპირების სანახავად. შემდეგ ის გადავა ჯეი გარიკის დედამიწაზე ამ ყველაფრის გასაანალიზებლად. კარგით მეგობრებო, დღეისათვის სულ ეს იყო. თუ მოგეწონათ ვიდეო, მაშინ გამოიწერეთ ჩვენი არხი, დალაიკეთ ვიდეო და დააკომენტარეთ, თუ თქვენ რას ფიქრობთ ამ ყველაფერზე, და გახსოვდეთ მეგობრებო, რომ თქვენს თითოეულ მოსაზრებას ვადევნებთ თვალს კომენტარებში. ამიტომაც არი ფიქროთ, რომ თქვენს კომენტარებს უყურადღებოდ დავტოვებთ. დღეისათვის კი სულ ეს იყო და მე თქვენ განახავთ შემდეგ ვიდეოში, რაც შეიძლება მალე.